ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის კვლევებს პოლიტოლოგები და სოციოლოგები აფასებენ. სპეციალისტებს ეჭვიეპარებათ კვლევების სანდოობაში. მათი შეფასებით ის, რომ ამდენი გამოკითხული პასუხებისგან თავს იკავებს, აჩვენებს, რომ ინსტიტუტმა მოსახლეობის ნდობის მოპოვება ვერ მოახერხა. Тенденция сулет ашкара национальный модрау вас умцирდება вткот политикури цона да картул оцнебас эмате ту ჩვენ ам шекитхвазе пасхус ар гамцента хведри цил шевхედავთ ეს არის ну ძალიან მაღალი მაჩვენებელი ჯამში ეს არის 38% ასეთი мотиваცია უფრო მეტად გააჩნია ოპოზიციურ ამომრჩევალს. ეს ნიშნავს, რომ რესპონდენტებისთვის თვითონ კვლევის პროცედურა სანდო არ იყო. ანუ მკვლევარებმა თავის მიმართ ნდობით რესპონდენტი ვერ განაწყეს, შეიძლება პირიქით დააფრთხეს კიდეც. და თუ კი დააფრთხე რესპონდენტი, ის ან აი ამ პასუხებს მოგცემთ, რომ არ ვიცი რაღაც არ მინდა პასუხი და ასე შემდეგ. ან იმ პასუხს მოგცემს იმ პარტიას დაგისახელებს, რომელსაც ეშინია, რომ მისგან რამე დაუშვებდება.